ma kasi nga biti pa kobra ba? Me van matem jo van atse. Zuta da maguian da mosa me ba mara maitz. Zuta maguian e biti ma kasi nga biti. Zuta ogon. Bersen bat me birep. Thank you, Lines. That's a Bolivar. Ничего вам дам. Thank you, Lines. Магра. Цена видеоши. Залиан Беори Филипп. Кого кете? Залиан Беори. Ту-ту-ту-ту. Сюда каче, каче да сюда. Ара. Иди. Камишуй. А, рашни, рашвеби, рашвеб, пауэр, мескида вэхмо вабрунэс. Хамя аскуя, там цкэби, танки онлайн. Эмэна вэхмо вабрунэ, арада цина мимарцэвда. Цина. Зэдизэд сами мовкали, там хуту екелим конда. Зэдизэд сами мовкали, да ори цалке кидэв. Таци арчан шахац. Шират. Where we power? Чержи робит каци да рато. Агер ми поет. Каргия, магра мод. Мокле. Суди. Ეს ჩვენ უნდა მოკლათ. Мара рафер, рафер გინდა მაგსაკმე. Ეს მოკალით. Yes. ჩვენ არ მოგვიკლია, მაგრამ მაინც კარგია. ჩვენ გვექმედი 12. ბოლომდე თუ ჩვენ მოვიდებთ, ესეც კარგი იქნება. ნახე სადამათვა. 15-12 ვიგებთ უფრო სწორად. გადაბრუნდა, კარგია, შვენია ლური. ჩვენ უნდა მოკლათ. ბრუნდა. არა, მოაბრუნე, აქ როგორ. როგორ გინდა ახლა აქ რომ მოაბრუნო, აჰ. კომპიუტერში სხვანაირად არის. სლიპს გამახსენდა, რამდენიმე. Ту ис цин 1 1 წელი იქნება გასული 2 ასე რომ ამას თამაშობდი ვეუი პოვე კაცი პოვე პოვე ბოდიში თხმარ თხმა დედა შემიანია ჩემიანია ოკოდი და მოკალი მაინც კარგია რომ მოკალი ეს კარგია და რომ მოკვდი ცუდია აი დედაია რა დებილი არი ეგი ცეცხლისად მიაღწევს იმ ხელაზე და მეც კიდე ხوار ჯგუის ყოლოფი. მოდი აქ. მოდი აქ. მოდი აქ. მოდი აქ. კარგია. რა იქვე, იქვე. იქვეა. ესე ჩვენ მოყავთ. უფ. ვიგებთ 1 კილი თუ 2 კილი, ოა 2 კილი ახლა. ჩვენია ლური შედეგი არის დამწყებისთვის. თქვა უნდა დამწყებისთვის, იმიტომ რომ პროსტვის ეს სასაცილო შედეგია. პროესტამაში მგონი მინიმუმ 10 კლავს, ასე ვიცი მე, ასე მითხრეს.
პრო და ჩემსავი დაწყებისთვის 2-3 ქილიც კარგი არის ერთ თამაში. რა, yes, strolo bijo. ახე, სად სროულობს? რატა ის წითელი იყო განათებული და იქ უნდა წასულიყო ტყვია. ახლა ეს მე მომიგებს, მე მომკლავს. რა თქმა უნდა მომკლავს აბარა სიზამს. თამინდობს ვინმე? ვისწავლი თამაში და მე ვნახოთ ვინ არ დაინდობს. ახლაც ვიცი ცოტა, გოგონ კომპიუტერში უფრო კარგად ვიცი. მართალია. აქაც აქ უფრო ადვილია. მაგრამ სამღამბული უფრო კომპიუტერში მაქვს. აი, თელი იქით არის, ნახე რამდენი იქეთ. ტრეტერი. მარა, ჩემი კატანგი ოზოზინა და ვერ დადის. ნორმალურად, მაგრამ ეს უფრო კარგი არის, გაძლიერება აქვს უფრო ბევრი. ეს ჩემი ანია? კი. სად არიან? და არა, რატომ? რატომ დავაგეთ? ა? მოიგებდით, რამდენი მოვკალი, კარგი რა. ახლა ეს უნდა გავიარო ხელთავიდან, რა არის ეს? ა? დიდი ხანი მომდება ამას ახლა და მიმიშლის ნერვებს. გაიმასკენი ახლა, ეს უნდა მოვიგო, კი უნდა წავაგო. ოხ, იოვანე, სად არ ახლა შენ? სადა წახვედი? კარგი ხელი ქონდა და კარგი ენა. და არ ვითარსებოდი. ეს ძლივს, შევედით. კარგია. კარგია. მომდევნო ვიდეოზე FIFA 20 გადავიღებ მომდევნო ვიდეოზე. შეიძლება დღეს გადავიღო მომდევნო ვიდეო, შეიძლება ხვალ. ესეც იცოდეთ. რა თუ არ კვდება, რა არის ეს? სანახე, სანამ ის არ მოვიდა, კი არ მოკვდა. კიდევ არ მოკვდა, რა არის ეს? რა ციტელ დაეხატა, რა უნდათ ბიჭო, რამდენი ხართ? აუ, რამდენი ხართ? ვართ არა ხართ? ე ბიჭო, რა ხდება? ესროლ, ეს არ მოკალი წეხან. თუ სხვა იყო ის. არა და წესით უნდა მომეკლა, რა არის ეს, რა უბედურება არის? რა არის ეს, კიდევ აქ დგას? ვახ, არ მომიშევა მანთა ენდერვები? მოკვდი. არ კვდება ეს შობაკატა და რა ვქნა? ეს როლი კარგი რა? რა არის ეს? რა უბედურება მართლა? ასეთი ფრიზები თუ ქონდა ტანგი ონლაინს, საერთოდ გამოვრთავ ამ თამაშს და მართლა FIFA 20 გადაზე გადავერთვები რა. FIFA 20-ის გადაღება ან დღეს ან ხვალ. დაიმახსოვრეთ ეს მართლა. შეიძლება დღეს ვერ მოვასწრო და ხვალ გადავიღო. თუ დღეს მოვასწარი მაინც. დავით მზად რა. და თუ ხვალ მოვასწარი, ეს მიმართლეს. არ მოვიდა ჩემთან საყვადური დარავინ. შეიძლება ვერ მოვასწრო და არ არის მაგ საგანგაში. დაიდება ხვალ ან დღე. მეორებ კიდევ. ვისაც
არ დამახსოვრებია და არ შემოგვიერთა, ახლა შემოგვიერთა, ახლა მწყს. მეორე ვიდეო. FIFA 20-ის ვიდეო ან დღეს დაიდება, ან ხვალ. და Dream League-ს გავანები თავი. Dream League-ზე რომ აქ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ასე იყო რაღაც ვიდეო დადებული. და თანაც მომწონს Dream League-ა დიდათ. არა მომწონს, მაგრამ ხლა წუთას მიჩვენია FIFA. მაინც სხვა თემა არ FIFA. ლეგენდები და ფეგენდები და ასეთ რაღაცები, მაგრამ 19 უფრო ადვილი იყო. რაღაც. ვაფშე გაძნელდა. და ეს რატომ არ კვდება? სულ აქ რატო ჩდება ეს? დაგინებული აქვს, სულ რა ხდება? აახ, რა გველურად მოიქცა. გამი ჩემი კეტა, ჩემი შემი კეტა ის. ჩამკეტა რა.